Urjanshi dges 2019 წლის რთველის საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელიაღვინის ეროვნული სააგენტოს დირექტორთან და კახეთის გუბერნატორთან ერთად შტაბში ღვინის მწარმოებლებს შეხვდა. მათ მეღვინეებს შტაბის მუშაობის დეტალები გააცნეს. გასწორებით ჩაშენდელისგან წელს არ იქნება საჭირო წარმოადგენა ის ფედერალური ფუნქციონირება. შტაბმა დაიწყო ფუნქციონირება უკვე დღეიდან, შესაბამისად 24 საათიან რეჟიმში იმუშავებს. აქ ასევე მინდა ახალი გაუშვა იმას, რომ ძალიან კარგი თანამედროვე ინფორმაციული სისტემებით არის აღჭურვილი, სადაც ჩვენ გვეძლევა საშუალება პირდაპირ რეჟიმში მართვალიერად თვლის მიმდინარეობა. ასევე ჩვენ მოვინახულეთ სარეზერვო ქარხანა, რომელსაც გამოვიყენებთ იმ შემთხვევაში, თუ სადმე რაიმე შეფერხება იქნება ყოველდღიურ საბარებასთან კავშირებით. ძველი ხაზი უკვე მოქმედებს, ეს არის 2.47.01.01. ჩვენ მზადდავთ, რომ უპასუხოთ ყველა დაინტერესებული პირის ნებისმიერ კითხვას. მიმდინარე წელს ჩვენ ველოდებით დაახლოებით 100,000 ტონა ბურძნის მოსავალს, რაც ნიშნავს იმას, რომ მინიმუმ 100 მილიონი ლარი შემოვა რეგიონში. ეს ნიშნავს იმას, რომ თვეში 2019 იქნება ძალიან წარმატებული.